28 დეკემბერს გორში მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საახალწლო ღონისძიება გაიმართება. Საახალწლო პროგრამა ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მთავარი ნაძვის ხის მიმდებარედ 14 საათზე დაიწყება და ღონისძიებას გახსნის ორკესტრისა და კოსტუმირებული გმირების მსვლელობა. Მთელი დღის განმავლობაში მოედანზე მოეწყობა საშობაო ბაზრობა. Ადგილობრივი ნაწარმის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. Წარმოდგენილი იქნება კვების სივრცეები 14 საათიდან კი ბავშვების განწყობაზე ანიმატორები ისრონებენ. 18 საათამდე პატარებისთვის მოწყობილი იქნება ელფების სახელოსნო. Საახალწლო ღონისძიებაზე ბავშვებს შესაძლებლობა ექნებათ შეხვდნენ თოვლის ბაბუას და ზღაპრის გმირებს და იხილონ ქიმიური შოუ. Საახალწლო ღონისძიება ღამის შოუს ბენდის კონცერტით დასრულდება. Კონცერტი ცენტრალურ მოედანზე 18 საათზე დაიწყება, რომლის დასრულების შემდეგაც დაგეგმილია საზეიმო ფეიერვერკი. Მთელი ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტსა და დაბაბაკურიანში გაიმართება ღონისძიებები 2 საათიდან მოსული სტუმრებისთვის სპეციალურად საბავშვო გასართობი აქტივობებით იქნება მთელი დღე დატვირთული, ხოლო რაც შეეხება საღამოს, ყველა ასაკის მსმენელისთვის გათვლილი საინტერესო გალა კონცერტები. Შემოგვერთდით, რომ ერთად აღნიშნოთ არაჩვეულებრივი დღეები და შევიქმნათ საახალწლო განწყობა. Წლევანდელი საახალწლო ვიდეორგოლი განსაკუთრებულია, რადგან წინა წელს გადაღებული მასალით გახლავთ შექმნილი და სპეციალურად ამ ვიდეორგოლისთვის და პროექტისთვის დაიწერა ახალი სიმღერა, რომელზეც Ed Music-მა იმუშავა. Პრემიერ მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით ყველა მუნიციპალიტეტში კეთება ღონისძიებები, სხვადასხვა ღონისძიებები. Ჩვენთან კერძოდ დაემთხვა 28 დეკემბერს გაიმართება ღონისძიებები ნაძვის ხესთან ცენტრალურ მოედანზე, სტალინის ქუჩაზე, სადაც იქნება სხვადასხვა საბავშვო აქტივობები, გასართობი ლოკაციები და იქნება ორკესტრი, მოსიარულე ორკესტრი, რომელიც ხალხის განწყობაზე იზრუნებს. Მინდა მიმართო მოსახლეობას მობრძანდნენ და ერთად მაქსიმალურად შეხვდეთ საახალწლო აი ამ ლამაზ ღონისძიებებს. დაიწყება 14 საათზე. Საბავშვო სივრცეები იქნება თოვლის პაპა, რომელსაც ჩქოს დაულიკოს ჩვენს მუნიციპალიტეტის პატარა, ასე ვთქვათ, ჩვენს ბავშვებს. Სხვადასხვა საბავშვო აქტივობები იქნება და რაც შეეხება გალა კონცერტს, გალა კონცერტი დაიწყება საღამოს 6:00-დან 18 საათზე დაიწყება, დაახლოებით 2 საათს გასტანს და ბოლოს ღონისძიების დასრულებას იქნება გრანდიოზული ფეიერვერკი. Კიდევ იქნება ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვები, სადაც განთავსდება საახალწლო ქოხები, ეგრეთ წოდებული, და სხვადასხვა ბევრი სიახლე და სიურპრიზი ელოდება ჩვენს მოსახლეობას. Ასე რომ, შევხვდეთ ყველა ერთად. ვინ იმღერებს? Იმღერებს ღამის შოუს ბენდი.